Informații Batumi Ahalcihis Centralul Magistral de Național Rumuzrobis Evreb Madazianebul Magistral Sentres Nicebebit. Kvahordi Mia Kares Mitane simbolurat Hamiskana Tebebi de Sania Gure Arhis Milebi. Amitisini Helisuplebas Mouzo de Ben Infrastructurul Samușaubi Romozat Milione Biharjeba Haris Hienat Șestrute. Stamar Tedie Shuma Gașuka pe informații da Itsis Lebi era probleme psați de Ben Adamene Birom Lebit Sam Nișnolovani Gzit Magistralit Sarge Bloben. Tamar Gismet. Tiahtauna Batumi Ahalcihis Centraluri Magistrali უკვე წლები ამ მდგომარეობაშია. Გზის საფარი იმდენად დაზიანებული და ავარიულია, რომ გადაადგილება ფაქტობრივად გართულებულია და დღის ნებისმიერ მონაკვეთში აქ საცობია. Ადგილობრივი მოქალაქეები უკვე წლებია ითხოვენ დახმარებას, წლებია ითხოვენ გზის მოწესრიგებას. Დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და ადგილობრივებმა ერთგვარი აქცია პერფორმანსი გამართეს. Ადგილზე მიიტანეს ნიჩბები, ქვაღორღი, ღამის განათებები სიმბოლურად, ასევე მიიტანეს მილები და მათი თქმით ისინი ამ აქცია პერფორმანსით ხელისუფლებას მოუწოდებენ დროულად და ხარისხიანად შეასრულოს ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რადგან ამ სამუშაოებზე უკვე წლებია მილიონები იხარჯება. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები მოუწოდებენ მართველი პარტიის წევრებს corupțiul care gebebs tau daanebon da xarisxianat sheasrulon aghebuli pasuxismgebloba mokalakeebis tsinashe ager batoro tselzadi aset vitarebashi yos ager zilims gadadis zilims utsileba khalqi ertmanat mere eger dateulia gza tsqalia na khabare metro gzam chaitsia mitsa gruntma mouzas regebelia ver gaiers kats absoluturat tavari mere Opis drebis, cu ce s-a dat, schoureba, midi, șager, da, ușor, a sormuzat, metroși, erti, natura, țarare, cu ce s-a dat, eba. Bakoși, șem sopeși, huloși, treși, gana te bulia. Da, batum și opis drebis, cu ce s-a plăcut de bulia. Și uite, ți-l zic, ca leman, așa l-am zis, mesc zaru, gaketa, taurobis, taurobis, obis, dros, mașem de gesc zar, gaketa bulia. Acari s-a mrețvelo zona. Am gzit გადაადგილდება 4 მუნიციპალიტეტის მოსახლეობა. Ასევე არის ტურისტული ზონები: მაჭახელი, გომარდული, გოდერძი, ბეშუმი. Წარმოვიდგინეთ ახლა, რომელი ტურისტი გაივლის ესეთი მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. Აჭარაში სისტემურმა კორუფციამ სამწუხაროდ მიგვიყვანა არსებულ რეალობამდე. Ბათუმი ახალციხის ცენტრალური გზაც კი არის მოუწესრიგებელი. Არ არის გარეგანათება, არ არის საგზაო ინფრასტრუქტურა მოწყობილი. Ერთადერთი სამრეწველო ზონა არის აჭარაში, სადაც აქ მიმდებარეთ არის. Აქ ასევე იცით, რომ ტურიზმის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი არის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და მე მიმართავ თავრობის თავმჯდომარეს. Ადამიანი, რომელიც კუნძულს, პალმის კუნძულს პირდება მოსახლეობას, არსებული სადამდე მიიყვანა და რისი გამკეთებელი არის ეს ადამიანი. Როგორც უკვე გითხარით, ბათუმი ახალციხის ცენტრალური მაგისტრალი უკვე წლებია მოუწესრიგებელია. Აქ არაერთხელ გამოიყო თანხები ამ საგზაო ინფრასტრუქტურის მოსაწესრიგებლად, თუმცა დაზიანებულია ჯერ კიდევ როგორც გზის საფარი, ასევე მოუწესრიგებელია ღამის განათება და ეს მაგისტრალი ღამით არის ჩაბნელებული. Მე გეტყვით, რომ ამ ცენტრალური მაგისტრალით 4 მუნიციპალიტეტების მოქალაქეები სარგებლობენ. Მადლობა, თამარ.